მოგესალმებით, მე ნინი ვარ. გაზაფხული ზაფხული ის პერიოდია, როცა სახლში ყველაფერს ვასუფთავებთ და მოკლედ, სრული განახლება გვინდა ხოლმე. ხო და იდეალური სისუფთავე სწორი ტექნიკის გარეშე წარმოუდგენელია. დღეს შვედური ბრენდის Electrolux-ის სამ განსხვავებულ მტვერსაზრულს განვიხილავთ, რომლებიც ნებისმიერ საჭიროებასა და ბიუჯეტს ერგება. დავიწყოთ პირველი, ყველაზე კომპაქტური და ბიუჯეტური ვარიანტით. ეს არის Electrolux 300 Clean. თუ თქვენთვის პრიორიტეტი სიმსუბუქე, სიმარტივე და ყოველდღიური წმენდაა, ეს მოდელი თქვენთვისაა. სულ 5 კილოგრამს იწონის, არის პატარა ზომის და მისი შენახვა საოცრად მარტივია. მიუხედავად კომპაქტურობისა, მას 850 ვატიანი ეკოძრავი აქვს და მისი მოქმედების რადიუსი 8 მეტრია. ძალიან პრაქტიკულია მისი 2 ליტრიანი კონტეინერიც, რომელიც მარტივად იცლება და ირეცხება. თანაც აღჭურვილია HEPA ფილტრით, რაც იმას ნიშნავს, რომ მტვრის ნაწილაკებს საიმედოდ აკავებს. ეს არის საუკეთესო ხელმისაწვდომი ალტერნატივა, სადაც ფასი და ხარისხი იდეალურად ემთხვევა ერთმანეთს. ახლა კი გადავიდეთ უფრო მაღალი კლასის მოწყობილობაზე Electrolux 500 Animal. ინდექსი Animal პირდაპირ მიგვანიშნებს, რომ ეს მოდელი სპეციალურად არის ადაპტირებული შინაური ცხოველების ბეწვისა და რთული ჭუჭყის საწინააღმდეგოდ. მისი მთავარი იარაღი კომპლექტში შემავალი მინი ტურბო ჯაგრისია, რომელიც რბილი ავეჯიდან და ხალიჩებიდან თმისა და ბეწვის მოსაშორებლად შეუცვლელია. ამ მოდელს კორპუსზე აქვს სიმძლავრის ელექტრონული რეგულატორი. შეგიძლიათ შეამციროთ სიმძლავრე ფარდების წმენდისას, ხოლო მაქსიმუმამდე გაზარდოთ მყარ იატაკზე. მას ასევე აქვს უფრო დიდი 9 მეტრიანი სამოქმედო რადიუსი და სრულად ჰერმეტული ექვსაფეხურიანი ფილტრაციის სისტემა, რომელიც ალერგენებს 99.99%-ამდე აკავებს, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია ბავშვიან ოჯახებში. და მესამე მოდელი, მათთვის, ვისაც სურს მაქსიმალურად აარიდოს თავი ყოველდღიურ რუტინას. ეს არის რობოტ მტვერსასრიბი Electrolux Ultimate 700. მისი მთავარი გამორჩეულობა არის ნაგვის შესაგროვებელი სპეციალური ბაზა Garbage Station. წმენდის დასრულების შემდეგ რობოტი თავად ბრუნდება ბაზაზე, რომელიც ავტომატურად ტუმბავს მტვერს ბაზაში არსებულ ტომარაში. მას აქვს უზუსტესი ნავიგაცია, რომელიც წამებში ასკანირებს სივრცეს, აკეთებს ბინის სამიდე რუკას და მუშაობს აბსოლუტურ სიბნელეშიც კი. ამას ემატება საოცრად მაღალი შეწოვის ძალა და რაც მთავარია, ეს არის ორში ერთი წმენდა. რობოტს შეუძლია ერთდროულად მშრალი და სველი წმენდა. საერთო ჯამში, Electrolux-ის ტექნიკას ყოველთვის გამოარჩევს შვედური ხარისხი და საოცრად ჩახშული რბილი ხმა. ბრენდის კლასიკური მტვერსასრუტები კი აღჭურვილია Spiral Airflow ციკლონური სისტემითა და მაღალეფექტური ძრავებით, რაც უზრუნველყოფს, რომ კონტეინერის შევსებისას შეწოვის ძალა საერთოდ არ დაიკარგოს. შეჯამებისთვის რომ ვთქვათ, Electrolux 300 Clean საუკეთესო არჩევანია მცირე ფართის ბინებისთვის ან დიასახლისებისთვის, ვისაც სურს მსუბუქი, მარტივი მოწყობილობა ყოველდღიური მოხმარებისთვის და ეძებს ყველაზე ბიუჯეტურ ვარიანტს. Electrolux 500 Animal იდეალურია მათთვის, ვისაც სახლში შინაური ცხოველები ჰყავს ან ოჯახში ალერგიული ადამიანები ჰყავს და ფილტრაციის უმაღლესი ხარისხი სჭირდება. ხოლო Electrolux Ultimate 700 შექმნილია დიდი სახლების მფლობელებისთვის და ყველასთვის, ვისაც მაქსიმალური კომფორტი უყვარს, აქვს დაკავებული გრაფიკი და სურს, რომ იატაკის წმენდაზე დრო საერთოდ არ დაკარგოს. ასე რომ, აირჩიეთ თქვენი ფავორიტი მოდელი, ეწვიეთ ალტას ფილიალებს ან შევკვეთეთ ონლაინ და მოაწყვეთ თქვენი სახლის სრული განახლება. კომენტარებში კი დაგვიწერეთ, რომელი მოდელი მოგეწონათ ყველაზე მეტად. მე კი დროებით გემშვიდობებით.